თბილისის აპელაციო სასამართლოში კოალიცია ქართული ოცნებისთვის გადარიცხული შემოწირულობისთვის დაჯარიმებულთა სასამართლო პროცესი გაიმართა. სასამართლომ დააკმაყოფილა აუდიტის სამსახურის შუამდგომლობა მათ დაჯარიმებასთან დაკავშირებით. ასევე ძალში დატოვა შემოწირველი ექვსი პირისპირადი ანგარიშებისა და უძრავმოძრავი ქონების დაღადაღების გადაწყვეტილება. ადვოკატ ჩაობა თადუმაძის განცხადებით საქმე საქართველოს სასამართლოში გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. Ჩვენ გავასაჩივრეთ აღნიშნული გადაწყვეტილება, დღეს აპელაცია მიიმსჯელა ამაზე, მაგრამ სამწუხაროდ გადაწყვეტილება კვლავ ძალაში დატოვა, ყოველგვარი არგუმენტების, საფუძვლების და მტკიცებულებების გარეშე. სამწუხაროდ საქართველოში აღნიშნული გადაწყვეტილება აღარ გასაჩივრდება, მაგრამ აუცილებლად გავასაჩივრებთ საერთაშორისო სასამართლოში. დამაყადაღეს დიახ, ამის გამო რომ არა ჩათვლეს, რომ კანონ დარღვევაა, ჩემი ქმედება და რაში გამოიხატება, მაგათ მაიციანეს, ეგ სხვა მარავინ.